სოფლის მეურნეობის დარგში მთავრობას ახალი გატაცება აქვს. ფსონი ამჯერად წიწიბურასა და მის მასიურ წარმოებაზე კეთდება. საქართველოსთვის არატრადიციულმა მარცვლოვანმა კულტურამ 4 რეგიონის მოსახლეობასთან ერთად სიკეთე მთელ ქვეყანას ჩანაცვლებული იმპორტის სახით უნდა მისცეს. თუმცა ხელისუფლებაში დღეს აღარავინ საუბრობს წარუმატებელი აგროსამრეწველო ექსპერიმენტების შესახებ, რომელმაც გლეხები დააზარალა. ჰიბრიდული სიმინდის მოცვისა და ზეითუნის საცდელი პროგრამებიდან სახელმწიფომ შედეგად ამ პროდუქტებზე 1/3-ით გაზრდილი დამოკიდებულება მიიღო. ქართული წიწიბურას პირველივე მოსავალს ხელისუფლებისგან გაზრდილი დანიშნულება ერგო. ფერმერებთან ერთად მისი სარგებელი ხალხმაც უნდა იჩნოს. შეშეგულია, რაც გვაქვს იმპორტი, ჩავანაცვლოთ და შეიძლება მოვაში ექსპორტიც დავიწყოთ, იმიტომ რეგიონში როგორი სხვაგან არსად არ მოდის. ჩვენ თვითონ სახელმწიფომ შეაქვნათ სტანდარტები, თუ რა არის უფრო მომგებიანი სოფლის მეურნეობა. სასოფლო სამეურნეო ეგრეთ წოდებულ მომგებიან სახელმწიფო სტანდარტს მთავრობა ბოლო ერთი წლის განმავლობაში აქტიურად ნერგავს. თუმცა მისი შედეგი ბევრს არ უნახავს. აღარავის უხსენებია ნოვაცია ჩერაცხული სახორცე ჯიშის ბაყაყის ბიზნესი. გარანტირებული გასაღების ბაზრისა და ხელსაყრელი კლიმატის მიუხედავად ხალხს არ ზეითუნის ხილისა და მოცვის პლანტაციებიდან მიღებული შემოსავლების შესახებ სმენია. თუმცა ამ კულტურებსაც, წიწიბურას და ჰიბრიდული სიმინდის მსგავსად, თავად პრეზიდენტი უწინასწარმეტყველებდა დიდ მომავალს. ჩეთი ბევრად მოსავლიანი იქნება, უფრო გასაღებად იქნება მსოფლიო ბაზრებზე, შეიძლება უფრო და საცურიც იყოს სხვადასხვა ბუნებრივი კატაკლიზმებისგან, ცოტათი მეტად. მოკლედ რაღაცა ეს არის ძალიან კარგი მაგალითი, რასაც თქვენ იძლევით. აქ დავზარალდით. საბოლოო ჯამში ალბათ მოსავალი არის თითქმის განახევრებული და დაახლოებით 60%-იანი ზარალი, შეიძლება ცოტა მეტი. ხელისუფლების კამპანიური ტიპის აგროსამრეწველო აქტივობების წარუმატებლობის შედეგს ექსპერტები პოლიტიკის იმპულსურობით ხსნიან. სპეციალისტები განმარტავენ, რომ ოფიციალური სტატისტიკით დღევანდელი სასოფლო სამეურნეო პოტენციალი 2003 წლის განვითარების მაჩვენებელსაც კი ჩამორჩება. სამი ნაციონალურ ტელევიზიაზე პირდაპირ ჩართვა რო უნდა ჩაერთოს რომელიღაც იმის ამორიგი ობიექტის გახსნის დროს და იქ რო უნდა ითქვას რაღაცა სიტყვა, აი იმ დილას ხდება მოფიქრება რაღაცა თემების და ასეთ დონეზე ეს არამარტო არასერიოზულია და არამარტო ცუდია ზოგადად, არამედ ეს არის დამანგრეველი ამ სექტორისთვის და შედეგებიც ახეზია. თავრობის კიდევ ერთი იდეა, რომელსაც მეტი წარმატობისთვის ქართული ჯიშის პირუტყვის გაბარიტები უნდა გაეზარდა, მას შემდეგ არავის გახსენებია, რაც ჰოლანდიური სპერმით ხელოვნურად განაყოფიერებული ლიძროხები ნაყოფის არაბუნებრივ სიდიდეს ემსხვერპლენ. ამბობენ, რომ პროექტის წარუმატებლობა სოფლის მეურნეობის იმდროინდელმა მინისტრმა ექსპერიმენტისას არასწორად შერჩეულ დოზებს დააბრალა.